გამარჯობათ. დღეს გასწავლით როგორ მოვამზადოთ ხორცის სულეთი ლავაში. ამისათვის დაგვჭირდება 1 კილოგრამი ფარში, 1 ქაღვი, ცოტა ოხრახუში, მარილი და პილპილი გემოვნებით. ამ მასას კარგად ვლოთ ერთმანეთში და ვყოფთ ორად. ნახევარი მასა გადაგოქვს ლავაშზე და კარგად ვახვით. შემდეგ ცალკე ამზადებთ სოუსს, რითვისაც დაგვჭირდება 2 კვერცხი, 3 სუფრის კოზი არაჟანი და 2 სუფრის კოზი კეჩუპი. ამ ყველაფერს ამატებთ ყველს და კარგად ვურევთ ერთმანეთში. მოცემულ მასას ვამატებთ ლავაშს, ის რომ კარგად დაიფაროს და ვდებთ ღრმულში 180 გრადუსზე 45-40 წუთი. გემრიელად მიითვით.